მოგესალმებით მეგობრებო, ახალი ხატი დავიწყე, წმინდა ნიკოლოზის ხატია. ამას წინათ ვთქვი, რომ თავიდან ბოლომდე გაჩვენებთ, თქო რა, მაგრამ ნუ მოკლედ არ მოხერხდა ტელეფონზე რაღაც პრობლემები მქონდა. ეხლა უნდა შევიძინო, აღარ მახსოვს იმას რა ქვია, ანუ ფიქსაცია რომ მოხდეს რა, ანუ ხელში რო არ მეკავოს ტელეფონი და თავიდან ბოლომდე ავხსნი როგორ იწყება და როგორ კეთდება. აი ხელში მიკავე ახლა დაფა ზუსტად ამ ზომის, რაც ხატი დევს იქ წმინდა ნიკოლოზის ანუ აი ამ დაფას მაგალითად აქვს უკვე თითქმის თითქმის კი არა დაგრუნტულია, ანუ გრუნტამდე ხდება წებოს გადასმა, შემდეგ მარლა აკრია, აი აქ არის შიგნით მარლა და ნუ მოკლედ რაღაც პროცესია რა, რისი ახსნაც მინდა თავიდან ბოლომდე, რომ თან გაჩვენოთ რა. მე მგონი საინტერესო იქნება. ხოლო ახლა რა ვიცი, იმ ნივთს რო ვიყიდი, შემდეგ უკვე ეს ფიქსაცია რო ექნება ამ ტელეფონს, ყველაფერს ისე დეტალურად გავაკეთებ რა და თქვენც ნახავთ და ავხსნი კიდევაც. რაც შეეხება წმინდა ნიკოლოზის ხატს, შეკვეთა არ არის და დღეს დასრულდება სავარაუდოდ. სრულიად თუ იმეს მოუნდება, შეუძლია შეიძინოს. კიდევ ერთს დავამატებ ბოლოს, გამოიწერეთ არხი, რომ უფრო და უფრო შევძლოთ განვითარება. და კიდე რაღაც იდეა მაქვს მე და ამ იდეასთან დაკავშირებით ცოტას ჩემ თავთან ჩამოვყალიბდები და თუ შესაძლებელი იქნა, განვახორციელებ. ანუ მოკლედ რო ვთქვა, ცოტა სწავლას ეხება რა, მაგალითად ხატწერის სწავლას რა, ანუ ყოველგვარი რაღაცა ის ღირებულების გარეშე და ასე შემდეგ, ანუ როგორც მე დავიწყე და მასწავლეს, ისე აი ეს ვიდეო გაკვეთილებივით იქნება რა და ეხლა თუ იმეს მოუნდება და შეყვება ბოლომდე, პრობლემა არ არის, ყოველგვარი რაღაცა სასყიდლის გარეშე პირადი იმასაც გაკვეთილსაც ჩაუტარებ და ვნახავ კიდევაც და ასე შემდეგ. ნუ ალბათ ეხლა ადამიანები შესაძლოა 100-მა დაიწყოს და 100-დან ორი ხა დარჩეს რა და რა ვიცი, მოკლედ შევხედოთ. ანუ ოღონდ ჯერ უნდა მოვიძიო მასალები ყველაფერი, რომ ანუ ეს უბრალოდ სიტყვად არ დარჩეს რა და ვიღაცას იმედი არ გავუცრო. მოკლედ, დროებით გამოიწერეთ არხი და მომავალ ვიდეომდე.